გამარჯობათ. ომეგა-3 ცხიმოვანი მჟავების შეძენა ჩვენს აფთიაქებში საკმაოდ ზვირად ღირებული სიამოვნება გახლავთ. ჯერ ჩვენი ფარმაცევტული ბიზნესის ბოსების მადას თუ გავითვალისწინებთ, რა ფასები აქვს საფთიაქო პროდუქტებზე, ყველამ კარგად ვიცით. პლუს ისიც ემატება, რომ ომეგა-3-ის პრეპარატები წამლად არ ითვლება, ისინი ითვლება საკვებ დანამატებად, ამიტომ იმპორტის დროს 18% დღგ-ი იბეგრება, რაც კიდევ უფრო ზრდის მის ფასს. გარდა ამისა, ასეთ პრეპარატებზე, ანუ საკვებ დანამატებზე საერთოდ არ არსებობს არანაირი ხარისხის კონტროლი საქართველოში და ის კი არა საზღვარგარეთაც ძალიან მინიმალურია, ამიტომ რას მივირთმევთ, ყოველთვის კითხვის ნიშნის ქვეშ დგას. ეხლა რატომ გვჭირდება ომეგა-3-ის დამატება? საქმე იმაშია, რომ ძირითად საკვებ ზეთებში, როგორიცაა მზესუმზირა, სიმინდის ზეთი, ზეთისღილის ზეთი, ომეგა-3 არ არის საკმარისი რაოდენობით. ზეთი რომ იდეალური იყოს ადამიანისათვის, ომეგა-6-ის შეფარდება ომეგა-3-თან უნდა იყოს 4:1-თან. ანუ ომეგა-6 გვჭირდება მხოლოდ 4-ჯერ მეტი, ვიდრე ომეგა-3. ამ დროს მზესუმზირას ზეთში ეს შეფარდება არის 20:1-თან. სიმინდისაში კიდევ უფრო მეტია 50:1-თან, ანუ სიმინდისა უფრო ცუდია, თუმცა უფრო გემრიელია და ამიტომ ღირს უფრო ძვირი თორემ. უფრო ასე ვთქვათ, ნაკლებად სასარგებლოა რა თქმა უნდა სიმინდის. ეხლა ეგრე სიგარეტის ძალიან ძვირი ღირს, მაგრამ არანაირი სარგებლობა არ არის ხომ? უბრალოდ ვიმეორებ სიმინდის ზეთის მეტი ფასი, მისი უკეთესი გემოთი არის განპირობებული. ზეითუნის ზეთში ეს შეფარდება არის 10:1-თან, ანუ იდეალური არც ზეითუნის ზეთი არ არის, თუმცა უფრო ახლოა, რა თქმა უნდა, იდეალურ შეფარდებასთან. ამიტომაც ომეგა-3 უნდა დავიმატოთ სხვა პროდუქტებიდან და სწორედ ეს ფაქტია, რომ ზოგიერთები რომ აცხადებენ, რომ ყველანაირი მცენარეული ზეთი მავნებელია, ამ ფაქტს ეყრდნობიან, მაგრამ ახლა მავნებლობაზე საუბარი ძალიან პირობითია. ლეტალური დოზა აქვს სასმელ წყალსაც. ყველანაირი წამალი დიდი დოზით საწამლავია. ესე არის, ვთქვათ, მცენარეული ზეთებიც და თუ ომეგა-3-ს დავიმატებთ, რა თქმა უნდა, ბევრად უკეთესია და თუ არა მცენარეული ზეთით, ვთქვათ, ასე მარტივად და იოლად არ ვითარდება, ვთქვათ, პათოლოგიური პროცესები. სხვათა შორის, ქათმის კვერცხი სულაც არ შეიცავს ბევრ ომეგა-3-ს. თუ ქათმებს სპეციალურად არ აძლევდნენ თევზის ქონს ან სელის მარცვლებს, იქ ომეგა-3 საკმაოდ მცირე რაოდენობით არის და ომეგა-6-ის შეფარდება ომეგა-3-თან ქათმის კვერცხში მინიმუმ 10:1-თან არის. ეხლა რომელი პროდუქტებია მდიდარი ომეგა-3-ით? პირველ რიგში რა თქმა უნდა ეს არის თევზი და თევზის პროდუქტები. მაგრამ ყველას არ გვიყვარს თევზი ჩემი ჩათვლით და საკმაოდ იშვიათად მივირთმევთ. რა ვქნათ ასეთებმა? ცხადია უნდა ვისარგებლოთ მცენარეული ზეთებით. ისეთი მცენარეული ზეთებით, რომლებიც ბევრ ომეგა-3 შეიცავენ. ასეთები არსებობს. მაგრამ მცენარეები ძირითადად შეიცავენ ომეგა-3-ს ეგრეთ წოდებული ალას სახით, ალფა-ლინოლენის მჟავას სახით. მაშინ, როდესაც თევზის ქონი შეიცავს EPA-DHA-ს. ეს არის ეიკოსაპენტაინის მჟავა, ხოლო DHA ეს არის დოკოსაჰექსაინის მჟავა. სწორედ EPA-DHA-ს მოიხმარს ადამიანი. მცენარეული ალა ადამიანის ორგანიზმში გარდაიქმნება EPA-DHA და მერე ხდება მისი მოხმარება. ამ პროცესის ეფექტურობა არ არის მაღალი, მაგრამ ვისაც თევზი არ უყვარს, გამოსავალი სწორედ ესაა. ეხლა ომეგა-3 ალა ძალიან ბევრია ალას სახით, ძალიან ბევრია სელის მარცვლებში და სელის ზეთში. სელის ზეთში არის 1:5-თან შეფარდება, ანუ 1 ნაწილი ომეგა-6 და 5 ნაწილი ომეგა-3, რა თქმა უნდა ეს ძალიან კარგი და გემრიელი წყაროა ომეგა-3-ისა. მაგრამ მხოლოდ მცივად მოხმარებისათვის სელის ზეთში შეწვა არ შეიძლება, ეს კატეგორიულად არის აკრძალული.
გარდა ამისა არსებობს კიდევ რაფსის ზეთი, სადაც ომეგა-6 ომეგა-3-თან არის 2-1-თან. აი გავიხსენოთ ადამიანისათვის 4-1-თან არის საჭირო. აი რაფსის ზეთი შეიძლება გამოვიყენოთ როგორც სასალათად, ისე დაბალ ცეცხლზე შესაძლოა რაღაც 130 გრადუსის ახლოს მცირე ცეცხლით რომ შევწვათ გაზზე. თუ გავითვალისწინებთ, რომ სცენარიული ომეგა-3-ის ნახევარიც არ გარდაიქმნება ცხოველურ HPA-ით, ფაქტიურად რაფსის ზეთი იძლევა იდეალურთან ახლოს შეფარდებას ომეგა-6 ომეგა-3-ისა. ეხლა სელისა და რაფსის ზეთები ჩვენ სუპერმარკეტების ქსელებში არ არის გავრცელებული. სელის ზეთი თბილისში მხოლოდ აფთიაქებშია, შესაბამისად გაბერილი სააფთიაქო ფასებით. თუმცა სელის ზეთის ყიდვა ჯობია ფინანსურად ომეგა-3 კაფსულების ყიდვას. არც ერთი ექიმი არ გირჩევთ სელის ზეთს, ყველა გამოგიწერთ ომეგა-3-ის კაფსულებს, გასაგებია რომ 10 კატი იქიდან უფრო მეტი აქვს. ეხლა რაც შეეხება რაფსის ზეთს. რაფსის ზეთს, ეგერ მიდევს ერთი, მივაგენი მხოლოდ და მხოლოდ ევროპროდუქტში ჯერჯერობით. მაგრამ არ არის გამორიცხული, რომ სხვაგანაც იყოს. თუმცა, ვთქვათ, კარფურში, ორნაბიტში და რა ვიცი კიდევ რამდენიმე ქსელში რაფსის ზეთი საერთოდ არ იყო. ეხლა ეს ღირდა იტალიური წარმოების არის და ღირდა სულ რაღაც 11 ლარი ლიტრი. მე მგონი ხვდებით, რომ ომეგა-3-ის კაფსულებზე ეს ბევრად უფრო იაფი გახლავთ. ჩემთვის ამ შემთხვევაში ეს აღმოჩნდა ყველაზე უფრო მისაღები. ეხლა რაფსი საკმაოდ იაფი ტექნიკური კულტურაა, ამიტომ მისი ზეთი არ მგონია, რომ ვინმე ფალსიფიკაცია გაუკეთოს. როგორც ზეითუნის ზეთს უკეთებენ ხოლმე. ეხლა ზეითუნის ზეთის ფალსიფიკაციამ მოგეხსენებათ, ყველა რეკორდი მოხსნა ადრე ვიდეოც კი მედო ამაზე, თაფლსაც კი გადაასწრო ფალსიფიკაციის სიხშირით მთელ მსოფლიოში. და ყველაზე უფრო ფალსიფიცირებადი პროდუქტების სიაში პირველ ადგილზე გადავიდა. ეხლა რაფსის ზეთის შემთხვევაში ეს პრაქტიკულად გამორიცხულია. ეს რაფსის ზეთს თუ გაურევენ ზეითუნში, თორემ პირიქით არავინ იზამს. თუმცა ასეთი ფალსიფიკატი ზეითუნის ზეთისა, რომ იცოდეთ, უფრო უკეთესია ვიდრე ნატურალური ზეითუნის ზეთი, იმიტომ რომ თუ რა თქმა უნდა რაფსის ზეთი გაურიეს, იმიტომ რომ შეფარდება ომეგა-3, ომეგა-6-თან იქნება უფრო მიახლოებული იდეალურისაკენ. იმიტომ რომ ზეითუნის ზეთშიც 10-1-თან გახლავთ. არა და 4-1-თან არის საჭირო ადამიანისათვის. ასე რომ თავად გადაწყვიტეთ თქვენთვის მოსახერხებელი რომელია თევზის და თევზის პროდუქტების მირთმევა. სელის ზეთის თუ რაფსის ზეთის გამოყენება, რომელზეც უფრო მიგიწვდებათ ხელი და გემოვნება, რომელიც თქვენთვის უფრო მოსახერხებელია და სასიამოვნო იქნება, ოღონდ გახსოვდეთ, რომ სელის ზეთი არ შეიძლება ტაფაზე, არ შეიძლება მასში არაფრის შეწვა, რაფსისა კი ბატონო შეიძლება რომ გამოვიყენოთ სელისა მხოლოდ სასალათად. დღეისათვის სულ ეს იყო, ნახვამდის კარგად ბრძანდებოდეთ.